მოგესალმებით პატრიცემულო ტელემაყურებლებო, თქვენს ეკრანებზე სპორტის სასახლე და დღის ბოლო მატჩი, რომელშიც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან საგალაბურთო კლუბის სოხუმი და თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდები. ეს არის 21-ე ტური ბოლოს წინა. ამის შემდეგი ტურით უკვე მორჩება საქართველოს საკალათბურთო სუპერლიგის რეგულარული ჩემპიონატი და დაიწყება ყველაზე საინტერესო პლეი-ოფი. მანამდე გვაქვს ეს ძალიან საინტერესო შეხვედრა, რომელშიც როგორც მოგახსენეთ, დაიწყო უკვე მატჩი და სოხუმი უპირისპირდება სამედიცინოს. პირველ შეტევაზე წავიდა სოხუმი, ათუაშვილი დადგება საჯარიმო ხაზზე. გეტყვით, რომ დღევანდელ შეხვედრას გაუძღობთ ბატონი ჯამრეთ ხუხაშვილი და გიორგი პავლიაშვილი. ანგარიში გაიხსნა 1-0 ყველაზე ტანმაღალმა კალათბურთელმა, არა მარტო დღევანდელ მატჩში. ევროპაში ერთ-ერთმა ყველაზე ტანმაღალმა 2 მეტრი და 26 სანტიმეტრი სიმაღლის სერგო ათუაშვილმა 2-დან 2 ჯარიმა ჩააგდო. არადა დღევანდელ თამაშებში ჩვენ ვიყავით მოწმე ცენტრალურ მატჩებში, როდესაც ზედიზედ გააფუჭეს გამორჩეულმა კალათბურთელებმა. ვერ გამოიყენეს საჯარიმოები. ახლა კი დაიწყო 2-დან 2. ესეც კარგი დასაწყისია პირველი სამქულიანი და ესეც ჩავარდა. ხუთი 0 ანგარიში. გიორგი ფერიაშვილი 2 ქულა, თითქმის სამიანი იყო რა, თითქმის. მოგლეთ 5 2 ანგარიში კიდევ ერთი შეტევა. სტუდენტები ჭიჭვეიშვილი, ფერიაშვილი, ყოჩახ, ფერიაშვილი, ყოჩახ, ეს იყო რაღაც საუცხოო თამაში, ჩინებული დასაწყისი ფერიაშვილისა. 1 წუთში 4 ქულა, ამასთან 1 მოხსნაც და იმ ტანმაღალ ათუაშვილს არ შეუშინდა. არ შეუშინდა, რაც შეეხება სოხუმელებს, მათგან სამქულიანი ჩააგდო და აქ მეორე მოხსნაც მიითვალა ფერიაშვილმა. შვანგირაძემ ჩააგდო რა სამქულიანი. ის არა 5-4. ერთი ქული წინ სოხუმია. კიდევ ერთი სამიანი გაუშვეს სოხუმის კალათბურთელებმა. იქ სერგო ათუაშვილი, ჩვეული სურათი მოხსნა ფარზე ბურთი და დაამატა, მოუტანა თავის გუნდს 2 ქულა, 7-4 ანგარიში. ალბათ კარგი იქნება თუ ტელემაყურებელს ვეტყვით სასტარტო ხუთეულის შესახებაც, რომლითაც გამოვიდნენ გუნდები მოედანზე. აქ მანამდე ლევან რევაზაშვილი უტევდა ფარს არაზუსტად. ძალიან კარგი მოძრაობა გააკეთა, ჩინებული მოძრაობა. სამედიცინო უნივერსიტეტის შემადგენლობაში შემდეგი ხუთეულია: ირაკლი გაბისონია, ლევან რევაზაშვილი, გიორგი გაფრინდაშვილი, გიორგი ფერიაშვილი და ბექა ჭიჭვეიშვილი. რაც შეეხება სოხუმს, აქ არის მე-13 ნომრით რატი ბააკაშვილი, მე-14 ვახტანგ ქადარია, მე-15 სერგო ათუაშვილი, 24 ნომრით თამაშობს ბოსკო შტოიაკოვიჩი და აქ ლევან რევაზაშვილმა ძალიან კარგი მოძრაობით საშუალო მანძილიდან ზუსტად მოათავსა ბურთი გალათში და შეამცირა 1 ქულამდე ანგარიშის წყობა. 7 წუთი 25 წამირჩება პირველი პერიოდის დასრულებამდე. 7-6 საკმაოდ საინტერესო დაიწყო ბატონო ჯამრეთ დღევანდელი შეხვედრა და იმედია ესამე საინტერესოდაც გაგრძელდება. ათუაშვილი კიდევ ერთხელ ფარქვეში, ამჯერად უკვე ორმაგი მეურვეობა იყო მის წინააღმდეგ, ვერ მოათავსა ბურთი გალათში, თუმცა ბურთით ისევ სოხუმელები არიან. სტოიაკოვიჩი, ბააკაშვილი გაუშვა სამიანი, ვერ ჩააგდო, ფარზე კიდევ ერთხელ მოუხსნა ქადარიამ და წინვალედ პირველი ჩატევა დღევანდელ შეხვედრაში ვახტანგ ქადარიას შესრულებით ზემოდან ძალიან კარგად ითამაშა ქადარია. ისე ფარქვეში რა თქმა უნდა უპირატესობა უნდა კონდეს სოხუმს. 2 მეტრი და 26 სანტიმეტრის გამოცდილი ათუაშვილი, ასევე გამოცდილი ქადარია, გაფრინდაშვილი, პერსონალური შენიშვნა, ვის ეხლა გვაჩვენებს ბერიშვილი. მე-11 ნომერს, ანუ ქადარიას პერსონალური შენიშვნა. დიახ, ეს პირველი შეცდომა ამისი. 9-6 იგებს სოხუმი. ფერიაშვილი, რომელმაც გადაარჩინა ეხლა ბურთი ცოტა უხეირო. ეხლა ლევან რევაზაშვილი შეეძლო ესროლა სხვადასხვა შორიდან. ძალიან კარგად ისვრის განსაკუთრებით სამქულიანეს ყოჩახ ჭიჭვეიშვილი. მაინც შეძლო სწრაფი მოძრაობის შედეგად აიძულა შეცდომა დაეშვა მეტოქეს და საჯარიმოზე ჭიჭვეიშვილი. ვნახოთ საჯარიმოების ზუსტი ხორცი დაიწყო რა ჩვენი შეხვედრა. თუ გააგრძელებს ამ ტრადიციას. ვერა 9-6 ანგარიში არ შეცვლილა. ჭიჭვეიშვილს კიდევ აქვს შანსი 1 ქულით
შეამცირა სხვაობა ვერა 3 ქულა სხვაობა 6:32 პერიოდის დამთავრებამდე. გადავიდა სოხუმი მორიგ შეტევაზე და ძალიან შორიდან გაუშვა სტოიაკოვიჩმა ეს სამქულიანი რაში ჭირდებოდა მე ვერ მივხვდი იმ წუთის დაწყებული იმ წამის დაწყებული იყო 3 წამი იყო შეტევის დაწყებიდან გასული სტოიაკოვიჩმა ესეთი უცნაური გადაწყვეტილება მიიღო ბურთი ვერ ჩააგდო რომელიც გამოიწვია ის რომ სამედიცინომ დაიწყო თავის შეტევა და იქვე ქადარიამ მიიღო თავისი პირველი პერსონალური დღევანდელ შეხვედრაში შედარებით დაიტვირთა სოხუმის 3 გუნდური აქვს ამ კლუბს აქ ლევან რევაზაშვილი პერიმეტრზე ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ეს როლა ვერ ჩააგდო იქ ათუაშვილი თუმცა არა რა თქმა უნდა უფრო სწრაფი და იყო ფერიაშვილი ამ შემთხვევაში აჯობა ათუაშვილს და კიდევ ერთი ორი ქულა ამჯერადაც ქადარია თამაშობს ძალიან კარგად 11-6 ანგარიში კარგად დაიწყო ვახტანგ ქადარიასთვის დღევანდელი შეხვედრა მაისურაძე რთული სამიანი არ ვარდება ათუაშვილს ჩაუვარდა ხელებში ბურთი არა და მაისურაძემ წინა თამაშებში თავი გამოიჩინა როგორც ერთ-ერთმა ყველაზე შედეგიანმა ყოველ შემთხვევაში ეს სტოიკოვიჩია ბოსკო სტოიაკოვიჩი 3 ქულა წუთშესვენება აიღო რა თქმა უნდა სტუდენტთა გუნდმა სამედიცინო უნივერსიტეტმა ანუ მეათმა დამრიგებელმა თავკაცმა თენგიზ პიცხელაურმა 14-6 8 ქულით გავიდნენ წინ სოხუმელები არ წავიდათ ყორცნები მაისურაძეზე ვსაუბრობდით, რომელმაც წინა თამაში თავისი რეკორდიც დაამყარა 31 ქულა შეძინა გუნდს, საკმაოდ კარგად თამაშა, განსაკუთრებით მეორე ტაიმში, პირველ ტაიმში ჰქონდა 3 ქულა სულ. ისიც ბოლო წამებზე მოპოვებული ბოლო წუთებზე. 28 ქულა გააკეთა მეორე ტაიმში. არ ვიცით ახლა თუ ამის გამეორებას აპირებს გიორგი. მაშინ უნდა ველოდოთ მეორე ტაიმში დაძაბავს სიტუაციას. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით სროლის პროცენტი მედიკოსების საკმაოდ დაბალია შედარებით საკმაოდ დაბალია ვიდრე სოხუმელების და ამან განაპირობა კიდეც ის 8 ქულიანი გაქცევა სხვაობა მოხსედულობაში რომელიც ზღვისპირა ქალაქის გუნდის წარმომადგენლებმა მოახერხეს ბრუნდებიან ხუთეულები კიდევ ერთხელ ფერიაშვილი გიორგი რომელმაც ჩინებულად დაიწყო თამაში ლევან რევაზაშვილი ეს ორი კალათბურთელია ვინც შეძინეს ეს 6 ქულა მაისურაძე გაფრინდაშვილი და გაბისონია შემოვიდა ჭიჭვეიშვილის ნაცვლად. ლევან რევაზაშვილი ვერ გაბედა, წინა ბურთი ვერ ჩავარდა და ამიტომ მაინც და მაინც ძალიან გაბედულად ვერ ითამაშა. თამაშს განაახლებენ სოხუმელები. ელემენტარული შეცდომა, რა თქმა უნდა, გაბრაზდა პიცხელაური ეს გასაგებიცაა, მაგრამ ასეთი რამე თამაშის განმავლობაში ხშირად იქნება უნდა მივეჩიოთ რომ გაცილებით უფრო გამოცდილი გუნდია სოხუმი მაგრამ აი ესე ფარქვეშ აი ასე პოზიციის დაკარგვა არ შეიძლება არა და უმეთოვყოროთ მიტოვებულმა სოხუმმა კალათბურთელმა ტყორცდა ვერ შეძლო და ბოლოს გადარია მოიგო ბრძოლა რევაზაშვილს მეორე პერსონალური შენიშვნა და კადარიამ კიდევ ერთი ქულა მე-14 ნომრით მოთამაშე კადარია უკვე 7 ქულით დაწინაურდა 17-6 მაისურაძე ვერ შევიდა სამწამიანში ძნელია გაფრინდაშვილი ნახეთ რამდენი თანმაღალი კალათბურთელია გაბისონია სად უკვე უკანასკნელი წამები ახლა უკვე უნდა ესროლოს დიახ გადააგდო შემდეგ მოხსნა ათუაშვილმა იოლად რა თქმა უნდა მესამე სართულზე და არა მეორე სართულზე იბრძვის ათუაშვილი ბურთის მოსაპოვებლად და შეტევაშიც ათუაშვილი ძალიან კარგად თამაშობს ძალიან მარტივად ახერხებს ამ ბურთის ჩაგდებას და უკვე ძალიან წინ გაიჯრა სოხუმი 19-6 ანგარიში 13 გულიანი უპირატესობა ამ გუნდისა აქ საშუალო ფერიაშვილის რომ აღნიშნეთ რომ ძალიან კარგად დაიწყო გიორგი ფერიაშვილისთვის დღევანდელი შეხვედრა და უკვე 6 ქულა მის ანგარიშზე მოპოვებული 8-დან ბრავო გიორგი ფერიაშვილს მას რო აუბან ხარი თავისმა თანაგუნდელებმა გაცილებით საინტერესო თამაშს ვიხილავთ ნამდვილად ბააკაშვილის რის აქ პერიმეტრიდან არ ვარდება ეს ბურთი მოხსნა სამედიცინომ და წავიდა შეტევაზე რაც შეეხება ამ გუნდების ვითარებას სატურნირო ცხრილს უკვე გადაწყვეტილია რომ სოხუმი კიდევ ერთი სამქულიანი არ ვარდება სოხუმი იასპარეზებს პლეიოფში
სასწორზე იყო ამ გუნდის ბედი, ასე ვთქვათ, თუმცა აი ბოლო პერიოდში ჩატარებულმა ძალიან კარგმა შეხვედრებმა და გამარჯვებებმა სოხუმს მოუტანა პლეი-ოფის საგზური, რაც შეეხება სამედიცინოს ამ გუნდს 2 გამარჯვება აქვს, რა თქმა უნდა, ვერ მოახერხებს პლეი-ოფში ასპარეზობის გაგრძელებას, თუმცა ბოლო პერიოდში ეს გუნდიც მოფერიან და ასე ვთქვათ, ბატონო ჯამრეთ, გვახსოვს ჩვენ წინა ტურის შემხვედრა, ის მატჩიც ჩვენ მიყვავდა და იქ ვნახეთ სამედიცინოს გამარჯვება თესეუსთან, როცა ძალიან კარგად ითამაშა გუნდმა. სწორედ ამიტომ ალბათ ამ გუნდის გულშემატკივრებს იმედი აქვთ, რომ აი დარჩენილ ორ შეხვედრასაც ისე მაღალ დონეებზე ჩაადარებს ეს გუნდი. სერიოზულ წინამდებობას გაუწევენ მეტოქეებს, რადგან მეტოქეები გაცილებით ძლიერები არიან და მათ სულ სხვა მიზანი აქვს. ვიდრე მედიკოსებს. შვანგირაძის კიდევ ერთი თვალწინა. გავისონია მოხსნა ბურთი. და კადარია, რომელმაც ისარგებლა აი ასეთი ელემენტარული შეცდომით, რომელიც დაუშვეს კიდე უნდა ესრულოს. კოჩაკ გაფრინდაშვილი, მე მაბადიეთ ფერიაშვილი, მისი გაბედულობა მაქვს, გაბედულობა. ბრძოლა ბურთისთვის, კადარია და ჯარიმა გავისონიას. კადარია, რომლის ნადავლი 9 ქულა, 21-8 ანგარიში. დეკანოიძე შემოვა. შვანგირაძის ნაცვლად, დეკანოიძე მე-12 ნომრით. შვანგირაძე მე-11 ნომერი, რომლის ნადავლი 3 ქულა, რაც შეეხება ვახტანგ კადარიას. მისი საშუალო ნადავლი 12.19 ქულა. აქ ლექსორუაძე ყავს დამხმარე, რომელიც გვასწრის სტატისტიკურ მონაცემებს ოპერატიულად პარკვეში. ახლახან შემოსული დეკანოიძე და ჯარიმდება ფერიაშვილი. ეს მისი პირველი პერსონალური შენიშვნა საჯარიმოზე დეკანოიძეა, ეს ერთ-ერთი ახალგაზრდა კალათბურთელი დავით დეკანოიძე 91 წელსაა დაბადებული, მეტრი და 98 სანტიმეტრი სიმაღლის, 7.1 ქულა. საშუალოდ მატჩი, თუმცა ისიც თქვათ, რომ საშუალოდ 15 წუთს ატარებს მოედანზე, ორიდან ორივე ჯარიმა ზუსტად გამოიყენა. საჯარიმოებით უკეთ გამოიყურებიან სახუმელები. დაიწყო კარგად გაფრინდაშვილის შესვლა. ვახსოვს წინა თამაშით გაფრინდაშვილმა თითქმის ყველა შესვლა ზუსტით ხორცნები დაასრულა. ამჯერად არ წაუვიდა. ბოსკო სტოიაკოვიჩი ბურთით ათუაშვილს დაუკიდა სამწამიანში. ათუაშვილმა ესე მარტივი მოძრაობებით კიდევ ერთი ორი ქულა მოუტანა თავის გუნდს. აშკარად უჭირს სამედიცინო სამკალათბურთელის გაჩერება სამწამიან ზონაში. რაც შეეხება სტოიაკოვიჩს, დიდწილად განაპირობა ამ კალათბურთელის გადმოყვანა ის რომ სოხუმმა მოუმატა თამაშს. საკმაოდ ისეთ კარგი კალათბურთელი გამოდგა, თავიდან ოდნავ გაუჭირდა. კარგად თამაშობენ სამედიცინოს კალათბურთელები, მაგრამ საოცარი ბურთი არ ჩავარდა, არა და ორჯერ კარგად მოხსნეს იქ. მოუხსნეს სამწამიანში სოხუმს. კიდევ ერთი შეტევა სტოიაკოვიჩი ძალიან კარგად კიდევ ერთი ორი ქულა მოუტანა თავის გუნდს 27-8. ალბათ ასეთ დასაწყის მიუხედავად იმისა, რომ სოხუმი დღევანდელ მაინც არ ელოდა, რადგან აბსოლუტური უპირატესობით მიმდინარეობს. გაფრინდაშვილი ძალიან კარგი იყო, 27-10 საბოლოოდ ანგარიში 17 ქულას იგებს სოხუმი. კარგი თამაში აქ, მაგრამ მაინც დაიკარგა ბურთი. დეკანოიძე ფერიაშვილი ძალიან მძიმე მდგომარეობაშია ფერიაშვილი. მაგრამ ამჯერად კარგად თამაშა. კარგად დაიცვა თავი ფერიაშვილი, პასი მარცხნივ. მაგრამ ბოლოს მაინც მარცხენამ დაამთავრა. ისე ჯობდა პასი მარცხნივ გაბისონიასთვის. 27-12, 15 ქულა სხვაობა წუთი და რამდენიმე წამი პირველი პერიოდის დამთავრებამდე. სოხუმელთა უპირატესობა აშკარაა და მე მგონი სხვას არც ველოდით. ათუაშვილი თამაშს განახლებენ სოხუმელები. მათ 8 წამი დარჩა სულ ბურთის ხორცამდე. მოედანზე ხდება ცვლილება, გაბისონიას ნაცვლად ბრუნდება მაისურაძე, შემოდის გაფრინდაშვილის ნაცვლად ჯიქია. არწივიძე ტრამირებულია და დღეს ვერ იღებს მონაწილეობას, ისე რომ სულ ორი გამთამაშებელი ეყოლებათ, ერთი ჯიქია, რომელიც შემოვიდა, მეორე გაფრინდაშვილი, რომელმაც გახსნა თავის ანგარიში. სამქულიანი რადი ბაკაშვილი, რომელიც რამდენიმე წამის წინ შემოვიდა მოედანზე და სამქულიანი ახლა თუ ასე წაუვიდათ ხორცნების სოხუმელებს, ალბათ სხვაობა იქნება ძალიან მაღალი. მოძრაობა სწორი იყო, ხორცნას თითქოს, მაგრამ ბურთი მაინც არ ჩავარდა. სტოიაკოვიჩი და ორი ქულა 32-12. 20 ქულიანი სხვაობა პირველად დღევანდელ შეხვედრაში დაფიქსირდა. 22 წამი რჩება პირველი პერიოდის დასრულებამდე სამედიცინო შეტევაზე. მაისურაძე, რომელიც დაბრუნდა, შემდეგ ჯიქია. მაისურაძე
პირველი მოძრაობით არ ესროლა და ალბათ არც მიიღო ამ შემთხვევაში სწორი გადაწყვეტილება, რადგან ბურთი ვერ ჩააგდო. ხდება ასეთებიც, რა თქმა უნდა, სტოიაკოვიჩი საშუალო საჯარიმოს ხაზიდან, მაგრამ არც ეს ბურთი ვარდება, სროლა აქვს საჭირო ბოლო წამია, მოასწრო, ნუ არ აქვს დიდი მნიშვნელობა. ბურთი არ ჩავარდა, პირველი პერიოდი დასრულდა 32-12, სოხუმელთა სრული უპირატესობით წარიმართა ეს პერიოდი და 20 ქულიანი სხვაობით მოუგეს მათ სამედიცინოს, თუმცა ვნახოთ წინ მთელი სამი პერიოდია. გვაქვს თუ არა რეკლამა? გავალთ რეკლამაზე. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ტრანსლაციის სპონსორია ევროპა ბეთი, როგორც ყველამ კარგად იცით. მადლობა ამ კომპანიას იმისთვის, რომ ეხმარება ქართულ სუპერლიგას და ასევე აფხაზეთის ხმას. ბრუნდებიან უკვე გუნდები მოედანზე მეორე პერიოდის დასაწყებად. მაგარიში არის 32-12, როგორც მოგიხსენებათ. ნახოთ რა შემოგთავაზებენ გუნდები დარჩენილ დროში, რომელიც საკმაოდ ბევრია და ასევე რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რამის შეცვლა არის შესაძლებელი. ჯიქია მიდის შეტევაზე. ტუკვაძე გამოჩნდა. მედიგოსთა რიგებში მე-11 ნომრით, რომელიც შორი მანძილებიდან ხორცლის დიდოსტატია და საერთოდ ახლა ამ გუნდში ბევრი არიან, ვინც შორი მანძილებიდან ხორცლის დიდოსტატად ითვლებიან. ათუაშვილი დაასვენეს, შემოვიდა პოპალიანი, ასევე გამოჩნდა ირაკლი ბეშკენაძე. ეს ახალგაზრდა კალათბურთელი, დებიუტანტი თითქმის საშუალოდან ესვრიან, მაისურაძე მოხსნა ეს ბურთი. ჯიქია შევიდა სამწამიანში. სწორი პასი გააკეთა, მაგრამ არ ელოდა ამ ბურთს ტუკვაძე. პრესინგი საკუთარ საჯარიმოზე და არასწორი ახლა ზემოდან შეძლებს ბურთი ჩაგდებას ყოველ შემთხვევაში ამას კარნახობდნენ დეკანოიძეს, თუმცა 2 ქულა 34-12 22 ქულა შეიცვალა ხუთეული სოხუმელების. ჩვენ ვისაუბრეთ იმ შესახებ, ვინც გამოჩნდნენ მოედანზე. ეს ჩვეული მანერა მაისურაძის მოძრაობა სწრაფით ხორცს, მაგრამ არც ახლა არ წაუვიდა და გიორგი ალბათ სოხუმელთა ხუთეული თლიანად ახლა იოსებ წარმოვაჩინოთ. ბიბილური გამოჩნდა გიორგი ფერიაშვილის ნაცვლად, რომელმაც ძალიან კარგად ჩაატარა მატჩის დებიუტი, მასთან ერთად ბექა ჯიქია, ლევან რევაზაშვილი, რომელიც მთელ თამაშს თამაშობს ხოლმე ზოგჯერ ბატონო ჯავნით, ერთ-ერთი ყველაზე შეუცვლელი მოთამაშეა სამედიცინოს შემადგენლობაში. ასევე არიან აქ მე-11 ნომერი რომან ტუკვაძე და მე-20 ზურაბ მაისურაძე. აქ ბურთით სოხუმი დარჩება და იქნება შესატევად საკმაოდ დრო. აქ კიდევ ერთ სრულება, აი სწორედ ჩემს ნახსენები რევაზაშვილი, რომელსაც ხედავთ თქვენს ეკრანებზე, დაისვენებს და მის ნაცვლად ითამაშებს ბექა ჭიჭვეიშვილი, ახალგაზრდა კალათბურთელი. სწორედ ჭიჭვეიშვილი აქ სტოიაკოვიჩის წინააღმდეგ გაუშვა, ეს ორქულიანია, თუმცა არ ვარდება მოხსნა შეტევაში. აქ ბრძოლა ბურთისთვის 3 ერთზე, საბოლოოდ ვინც მეტნი იყვნენ ისინი დაჩნდნენ გამარჯვებულები. 4 ერთზე არიან აქ ძალიან კარგად ითამაშა ზურაბ მაისურაძემ, რბილის სროლით სუფთად მოათავსა ბურთი გალათში 34-14, ეს 20 ქულიანი სტატუს-კო ნარჩუნდება.
სოხუმი სტაბილურად უჭირავს 20 ქულა. საშუალოდან ესროლა ბეშკენაძე, მესმისი პირველი სროლა იყო. ბეშკენაძე, კოპალიანი, სტოიაკოვიჩი, დეკანოიძე და შვანგირაძე, ასეთი ხუთეული ყავს სოხუმს, ბიბილური. სულ ახალხან გამოვიდა. კარგი მოძრაობა, მაგრამ ამ კარგ მოძრაობას ზუსტით ხორცნად ჭირდებოდა. არ გამოვიდა ეს ხორცნა, სტოიაკოვიჩი მაისურაძე და მაისურაძე ჯარიმდება. გუნდური პირველი ჯარიმა მეორე ტაიმში, რომლის დაწყებიდან გასული 2 წუთი და 33 წამი. გვერდიდან უნდა განაახლოს თამაში სოხუმელებმა. სხვაობა კვლავ 20 ქულაა. ჩვენ პირველ პერიოდში დავაფიქსირეთ, როცა 32-12 იყო. არ ვიცით ახლა რა ხდება. მაგრამ ბიბილურმა მოხსნა ეს ბურთი ვერ გამოიყენა. სტოიაკოვიჩი მაშინ როდესაც მას ხერს საერთოდ არავინ არ უშლიდა. ჯიქია, ტუკვაძე, ჯიქია. იქით ჭიჭვეიშვილია მარცხნივ, შორიდან მაისურაძე. უნდა ველოდოთ მეორე ტაიმში. პირველ ტაიმში ანალოგიურად არ მიდიოდა თამაში წინა შეხვედრაში მაისურაძეს. მან მხოლოდ ბოლო წამებზე შეძლო ზუსტი გასრულა შორი მანძილიდან. სტოიაკოვიჩი, კოპალიანი. არ გამოვიდა ხორცნა კოპალიანს, მაისურაძე მოხსნა ბურთი, ჯიქია. ჭიჭვეიშვილი აქეთ მარჯვით უკვაძე, სწორი პასი, მაგრამ დაგვიანებული. სწორი ჩანაფიქრი, მაგრამ ცოტა გვიან. წამით ადრე და უკვე 2 ქულა მზად იყო. გაბისონია დაბრუნდა მაისურაძის ნაცვლად, ტემპი მაღალია და ცვლილებებიც ხშირი იქნება. ის ოდნავ რამდენიმე 1-2 წამი საკმარისი გამოდგა კოპალიანისთვის, რომ ჩამოესწრო იმ ბურთისთვის. ბურთი რა თქმა უნდა დარჩება ისევ სამედიცინო, ჯიქია, ტუკვაძე, შემდეგ ჭიჭვეიშვილი, ჯიქია. კარგად ათამაშებენ ბურთს აქ სამედიცინოს გალბურთელები, საბოლოოდ ბიბილური დარჩა სასროლ პოზიციაზე, თუმცა პრინციპში ნაკლებად ერქვა ამას. სასროლი პოზიცია უფრო რთული სიტუაციიდან მოუხდა ბიბილურს ამ ბურთის გადაგდება, რომ არ ჩავარდა. კარგად იბრძოლეს იქ კიდევ ერთხელ, საკმაოდ აგრესიულად ითამაშეს სამედიცინოს მოთამაშეებმა და ბურთი დარჩებია კვლავ ისინი. გაფრინდაშვილი, რომელიც დაბრუნდა ბექაჯიქიას ნაცვლად, გაფრინდაშვილი ძალიან გამოცდილი მოთამაშეა. საქართველოს სუპერლიგაში საკმაოდ დიდი ხანია ეს უკვე ასპარეზობს. ტუკვაძე საშუალო გაუშვა, არ ვარდება ეს ბურთი და მოხსნა საბოლოოდ კოპალიანი. თავისი გუნდის შეტევა შვანგირაძე, სტოიაკოვიჩი ითხოვდა ბურთს, მიიღო კიდეც. კვლავ სტოიაკოვიჩი. კოპალიანი, ისვრის კოპალიანი. ძალიან ცუდი სროლა გამოვიდა ამ შემთხვევაში გელა კოპალიანს. სხვადასხვის მას აქვს შორი მანძილებიდან ხორცნების გამოცდილება და სიზუსტეც, მაგრამ ამჯერად არ წაუვიდა. ხდება ასეთი რამე. 20 ქულა კვლავ შენარჩუნებულია სხვაობა მწვდელობაში. ტუკვაძე, ჭიჭვეიშვილი საკმაოდ კარგად მოძრაობს, შემდეგ ბიბილური, მაგრამ მანამდე იყო ჯარიმა და რა თქმა უნდა 2 საჯარიმოს ისვრის ჭიჭვეიშვილი. კარგად შეუტია და არღვიეს წესი სოხუმელებმა 34-14 ეს ირაკლი ბეშკინაძეა, რომლის სიმაღლე 2 მეტრი და 6 სანტიმეტრია. იგი ძალიან იშვიათად ჩანს ხოლმე მოედანზე, მაგრამ მე ვიტყვი რომ მას აქვს პერსპექტივა. თუ რა თქმა უნდა გამოცდილებას გაბისონია ყოჩახ მოხსნა ჭიჭვეიშვილის ხორცნის შემდეგ, აი ახლა უნდა ესროლა შესვლა რა თქმა უნდა ძალიან რთულია სამწამიანში. მიუხედავად იმისა რომ ათუაშვილი არ არის, არც კადარი არ არის, მაინც ძნელია სამწამიანში. აქ ბრძოლის მოგება და ჯობდა ესროლა რა თქმა უნდა. თითო ჯარიმა აქვს მიღებული მეტოქეებს. 34-14. ტუკვაძე გაუშვა პერიმეტრიდან, ძალიან მაღალი ტრაექტორიით წავიდა. ბურთი არ ჩავარდა, 3-2-ზე მოდიან შეტევაზე სოხუმელები, შვანგირაძე არ ვარდება ეს ბურთი, კვლავ მოუხსნეს ბურთი შეტევაში და ჯარიმა. ნუ ალბათ საინტერესო იქნება შესვენებაზე ვნახავთ ჩვენ მოხსნების რაოდენობას. აშკარად აი ამ კომპონენტში ყველაზე დიდი უპირატესობა აქვს სოხუმს, განსაკუთრებით შეტევაში მოხსნებს ვგულისხმობ დიდწილად ამის გამოც არის ის სხვაობა, რაც არის დაფიქსირებული. პირველი ზუსტია, ბეშკენაძემ მოახერხა, მოიპოვა თავისი პირველი ქულები. გემონდელ შეხვედრაში, ქულა უბრალოდ ნახოთ
ქულებს მოიპოვებს თუ არა 2-1 საბოლოოდ ბეშკენაძის ანგარიშზე და სამედიცინო იწყებს თავის შეტევას. გაბისონია, ბიბილური, რთული პოზიციაშია ბიბილური, არ ვარდება ეს ბურთი, კარგად იბრძოლა გაბისონიამ, გამოუტანა და ახალი 24 წამი ჩაირთო გაფრინდაშვილი. ჩქარობენ, ჩქარა შეტევას ცდილობენ სამედიცინოს გალბურთელები და საბოლოოდ გაუმართლათ მათ ამ შემთხვევაში, კარგად ითამაშეს რა თქმა უნდა და ტუკვაძემ მოიპოვა 2 ქულა 35-16 4 წუთი 50 წამი ტაიმის დასრულებამდე. აქ გაუგებარი შეტევა და აქ კვლავ კიდევ ერთი 2 ქულა უნდა იყოს გაბისონია, რა თქმა უნდა ეს მარტივი 2 ქულა და გაჩაოდნავ თამაში სამედიცინო 35-18. მედიკოსთაგან ყველა შედეგიანი პერიაშვილია 6 ქულით, ეს 6 ქულა მან პირველ პერიოდში მოაგროვა. დანარჩენებიდან გაბისონიას 4 ქულა აქვს და 5 კალათბურთელს აქვს 2 ქულა. კარგად იბრძოლა ბეშკენაძე. კარგად იბრძოლა, რა თქმა უნდა პოზიცია წააგეს მედიკოსებმა. და სწორედ ამით ისარგებლა ბეშკენაძემ და კიდევ ერთხელ ააღებინა და დააშვებინა შეცდომა მეტოქეს. გვერდნა შემოიტანენ ბურთს თამაში 25-18 ტოვებს მოედანს ჭიჭეიშვილი დაბრუნდა მაისურაძე. ხუთეული ასე გამოიყურება მაისურაძე, გაფრინდაშვილი, ბიბილური, ტუკვაძე, გაბისონია. რაც შეეხება სოხუმელთა ხუთეულს, დეკანოიძე რომელიც ბურთით იყო, ბააკაშვილი, შვანგირაძე რომელიც ესურის და ჩააგდო. სამკულიანი, კოპალიანი და ბეშკენაძე. გაფრინდაშვილი ძალიან იმოინდომა გაფრინდაშვილმა, მაგრამ სამწუხაროდ ბურთი არ ჩავარდა. ლავოც კულიანის სხვაობა და შვანგირაძე კიდევ ერთ სამკულიანს ესვრის. რატომაც არა მას წაუვიდა. ორჯერ უკვე 2 სამკულიანი აქვს ჩაგდებული შვანგირაძეს თუ არ ვწდები, დიახ. 6 ქულა მისი ნადავლი. გაფრინდაშვილი და აქ უკვე შვანგირაძის ვიზავი ტუკვაძე მე-11 ნომერი მაისურაძე. დაცვაში პრესინგი არც თუ ისე მჭიდრო და ხისტი, მაგრამ მაინც ესროლა ტუკვაძემ და პირველი სამკულიანი არა თუ არ ვწდები გიორგი. დიახ. პირველი სამკულიანი ჩააგდო ტუკვაძემ 38-21. სამკულიანი თუ უპასუხა აქ რომან ტუკვაძემ, რომლისთვისაც ძალიან კარგად მიმდინარეობს ეს მეორე პერიოდი. აქ უკვე სოხუმელები ბურთით კვლავ პერიმეტრზე გაკეთება, აქცენტი არა ეს ორქულიანია და ზუსტადაც ძალიან კარგად მოძრაობაში მოახერხა აქ. ერთმა ბერიშვილმა 3 ჩათვალა, მეორე 2. რა თქმა უნდა 2 ითვლება, იმიტომ რომ ყოველთვის როდესაც სხვაობა ასთა სხვადასხვაობა ითვლება მინიმალური. არა აშკარად იქ პერიმეტრ შიგნით იყო მე-12 ნომერი დავით დეკანოიძე, შესაბამისად ორი ქულა აბსოლუტურად ზუსტად ჩაითვალა 40-21 ანგარიში და საჯარიმო ხაზზე დგას გიორგი გაფრინდაშვილი, რომელიც შეასრულებს 2 საჯარიმოს. რაც შეეხება ძალიან საინტერესო თამაში გაიმართა ბატონო ჯამლეთ დღეს, რომლის შესახებაც თქვენ უფრო კარგად ისაუბრეთ, რა თქმა უნდა, თუმცა მე ანგარიშს ვეთყვი. ტელემაყურებელს თბილისის დინამო ხდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიას და მოახერხა 80-78 დაამარცხა 2 ქულით სეზონში მეორედ გუნდი, რომელსაც აქვს 3 წაგება და ლიდერობს ჩვენ ჩემპიონატს, 2ჯერ დამარცხდა თბილისის დინამოსთან. ძალიან საინტერესო ფაქტია. შინებული მატჩი იყო. ეს თამაში სხვადასხვა მეც მიმყავდა რეპორტაჟი ირაკლი აბაჯიძესთან ერთად და თამამად გამოვაცხადა ერთ-ერთ საუკეთესო თამაშად. დიახ, ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი იყო, როდესაც შეგვიძლია ვითრავახოთ, რომ აი ასეთი თამაში ჩატარდა სპორტის სასახლეში, სუპერლიგის მატჩი. ყველაფერი იყო, სამქულიანები, კარგი დაცვა, კარგი კომბინაცია, სამწამიანი შესვლა, ჩატენვები, მოკლედ ეფექტური, არაეფექტური, შორიდან, ახლოდან კარგი თამაში იყო ისეთი. დავიდან ბოლომდე დაძაბული საინტერესო ორივე გუნდმა დაიმსახურა, ორივე გუნდის კალათბურთელებმა და მათმა მცველებმა. მადლობა ჩვენგან, გომაგებისგან, აქ ფერიაშვილი შემოვიდა. რამდენიმე წამის წინ დაუბრუნდა მოედანს და მოხსნა ბურთი, მაისურაძის ტრადიციული ხორცნა. მაინც არ გამოდის ჯერჯერობით, კიდე არ გამოდის პირველ ტაიმში, ბეშკენაძე თამაშობს კარგად. კინაღმა დაასრულა ჩაჭერაზე ითამაშა გაფრინდაშვილმა. მოკლედ ის თამაში სამაგალითოა. მე ვიტყოდი რომ ეს თამაში შეიძლება ჩაითვალოს სამაგალითოდ და თუ გაიმეორებენ ამ თამაშს, ცუდს არ იზამენ, იმიტომ რომ ეს თამაში შეიძლება საერთაშორისო სტანდარტითაც იყოს მე მგონი დონით დაკმაყოფილებული. მოკლედ 40-23 აქ ისვრიან
სოხუმელები ეს დეკანოიძე იყო, რა თქმა უნდა ეს იყო მხოლოდ სროლა, რადგან ბურთი გოლისკენ არ წასულა. მაისურაძე ესურის ჩააგდო. მაისურაძე ნახოთ, აი 4 ქულა მაისურაძე არა და ბევრი ესროლა, ძალიან ბევრი და უნდა ვიქონიოთ იმედი რომ მეორე უკვე ტაიმი კი დაიწყო, მაგრამ რომელიღაც პერიოდში, მოდიეთ მეორე ტაიმი დაიწყება რამდენიმე წამის შემდეგ, რომ ის ტრადიციულად უკეთ ითამაშებს და დაძაბავს სიტუაციას. მასთან ერთად ლევან რევაზაშვილის დაბრუნდება ხარსაუბავს და ფერიაშვილიც არ დაივიწყებს პირველ პერიოდს. წავიდა ბოლო წუთი პირველი ტაიმისა 40-25-ია ანგარიში 15 ქულას იგებს სოხუმი, რომელსაც აქვს ბურთი, დეგანოიძე, ჯარიმა აქ რა თქმა უნდა. ბურთი ჩაგდება დავით დეგანოიძემ ვერ მოახერხა, თუმცა დაჯარიმდნენ მის წინააღმდეგ და საჯარიმო ხაზიდან შეეცდება დავით დეგანოიძე ამ ორი ქულის მოპოვებას. აქ ბოლო წლებში ვახტანგ ქადარიას აბრუნებს, არა ქადარია და მათუაშვილი საკმაოდ დიდი ხანია უკვე ისვენებენ და რატომღაც ვაჟა კვარაცხელია არჩქაროს მათ გამოყვანას. ალბათ მეორე ტაიმში უფრო მეტად დატვირთავს სოხუმის მთავარი მწვრთნელი თავის ლიდერებს. გამოიყენა აქ 2-დან 1 საჯარიმო დეგანოიძემ, გადადის არა 2-დან 2 რა თქმა უნდა, უკაცრავად მაისურაძე იყო ბურთით და კიდევ ერთი ჯარიმა, თუმცა განსხვავებით სამედიცინოს განხორციელებისგან სოხუმს არ აქვს ჯერჯერობით კუნდური ლიმიტი ამოწურული, გამომდინარე აქედან პოზიციური შეტევის განხორციელება მოუწევს სამედიცინოს და გიორგი გაფრინდაშვილის ძალიან კარგი შესვლა ვიხილეთ. კიდევ ერთი 42-27 25 წამი დეგანოიძე, დააკაშვილი, შვანგირაძე, კოპალიანი და თითქოს მარტივი ბურთი ვერ ჩააგდო კოპალიანმა, თუმცა იქ ძალიან კარგია დამატებაზე ბეშკენაძე, ახალგაზრდა გალბურთელი, რომელმაც კიდევ ერთი 2 ქულა მიითვალა, 3 ქულა ამ ახალგაზრდა მოთამაშის ანგარიშზე. კარგი პასი გაფრინდაშვილის, თუმცა ისევე კარგი თამაში ბეშკენაძის დააფარა, იქ არ მისცა საშუალება ბურთის ჩაგდების. გაბისონია რა კარგი იყო, გადააგდო ეს ბურთი. დასრულდა პირველი ნახევარი 44-27. საკმაოდ ესეთი ნორმალური თამაშია, თუმცა სოხუმის უპირატესობა გამოკვეთილია. იმედი დავიტოვოთ, რომ იგივე სამედიცინო მოუმატებს მეორე ნახევარში და ვიხილავთ საინტერესოსთან ერთად დაძაბულ თამაშსაც შევისვენოთ რამდენიმე წუთით და შემდეგ დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში.